გესალმებით, მადლობა სქესით გადაცემაში მონაწილეობისათვის. აი ეს უპრეცედენტო დათქმა, რომელიც ნახეთ ჩვენ ქართული ოცნების მიერ შედგენილ კანონ პროექტში, რამდენად გვაძლევს ისეთ მოცემულობას, რომ ქართული ოცნება გადის შეთანხმებიდან, რომელიც გააფორმა შარლ მიშელთან. Მე ვფიქრობ, რომ ქართული ოცნებას კი მოვისმინე შეფასებები გასვლასთან დაკავშირებით, მაგრამ კი არ გადის, უბრალოდ კიდევ ერთხელ თვითნებობს და გვაჩვენებს საკუთარ ძალას. Ანუ მისთვის დამახასიათებელი მოქმედება, სხვა ახალი არაფერი აქ არ არის, იმიტომ რომ ჩვენ ყავს ხელისუფლება, რომელსაც ისიც კი არ ესმის, რას ნიშნავს ამნისტია, ან ესმის და ამას იყენებს ბოროტად. ეხლა ამნისტია არის დამნაშავეების ან მომავალში შესაძლო დამნაშავეების შეწყალება, იმიტომ რომ კონკრეტულ მუხლებს ეხება. Და ყველა ხელისუფლება და სხვათა შორის წინა ხელისუფლების მიმართ რა პრეტენზია ჰქონდა ქართულ ოცნებას, რომ პატიმრებს ექცეოდა ცუდად. Იგივეს აკეთებს ეხლა უბრალოდ ამნისტიის პროექტით, იმიტომ რომ ის დამამცირებელ დებულებას დევს ამნისტიის შესახებ კანონ პროექტში, სადაც პირდაპირ ამბობს, რომ ნიკა მელიასთვის შეთხზა ეს ფორმულირება, რომელსაც ამბობს, რომ თუ ის ვარს არ აცხადებს და როგორ უნდა გამოაცხადოს ვარი, ზეპირად იქნებ ჩათვლის ის ნიკა მელიას ციხიდან რო აქ ნათქვამ, რომ ამნისტია არ მიიღოთ, იმიტომ რომ მე არ მინდა ამ კანონით იყო განთავისუფლო, შეიძლება უკვე ჩათვალა ქართულმა ოცნებამ, რომ ეს ვარი არის ვარი და ამის შესაბამისად მას არ შეაჩერებს ამნისტია. როგორ ჩათვალა ხომ თქვენ? ხო, ანუ ხრჩებათ, ანუ ეს ხელისუფლება არის უღირსი ხელისუფლება თავისი არსით, იმიტომ რომ მას არ შეუძლია არც რეალური შეთანხმება, მერე მამით უმეტეს ამ შეთანხმების შესრულება და ყველაფერი რასაც აკეთებს, თვალისასაც ხევად აკეთებს და ეს არის ამის დადასტურება, წარმოდგენილი ამნისტიის პროექტი, იმიტომ რომ ის ამცირებს ყველა იმ ადამიანს, რომლებიც ამ ამნისტიის შესაბამისად უნდა განთავისუფლდნენ, იმიტომ რომ ეს კანონი დაწერა ზუსტად ამ ენით, ამ დამამცირებელი ენით დაწერა და ამით გვაჩვენებს, რომ გასაგებია თქვენ კი მიმიმწყდეთ კუთხეში და ევროპელები ამაში დაგეხმარნენ, მაგრამ არც მე ვარ ნაკლები და შემიძლია უარესად მოიქცე და კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ უარესად იქცევა და უარესად რო იქცევა, ეს ჩანს თუნდაც თქვენს წინ ან შესავალ სიტყვაში, როდესაც ადამიანები, ანუ პარლამენტის წევრები ამართლებენ ძალადობას. პარლამენტის წევრები ახალისებენ ძალადობას ჟურნალისტების მიმართ, ნებისმიერი მოქალაქის მიმართ, ანუ პოლიტიკური დევნილი ბატონი მელაშვილი გახდა ძალადობის ხერხი და ბუნებრივია, იძახიან, რომ ასეთი ძალადობა ხდება ამ ადამიანებს, ერთხელაც კი არ გმობენ. არც ერთი პარლამენტის წევრისგან მე არ მინახავს უცნობის აღვირახსნილი კამპანიის დაგმობა. იმის დაგმობა, რომ თურმე ვახო სანაიას მიმართ განხორციელებული ძალადობაში ბრალდებული ადამიანები უნდა გამოუშვან და ამაზე რეაქცია არ აქვს არც ერთი პარლამენტის წევრს. ეს ხო ნიშნავს, რომ ისინი მოძალადეებს უჭერენ სინამდვილეში მხარს და ძალადობის მხარეს არიან. ამიტომ ამნისტიის პროექტიც ეს არ არის ის, რისთვისაც გაფორმდა შეთანხმება. ჩვენ ცალსახად ვხედავთ, რომ ქართული ოცნება კიდევ ერთხელ ცდილობს იძალადოს მოქალაქეებს და მით უფრო იმ ადამიანებზე, ვისაც არ სასჯელია კუთვნის ამ შემთხვევაში 21 ივნისის მომხდარ ამბებთან დაკავშირებით და საერთოდ პატიმრობაში მყოფ ადამიანებზე ძალადობა, ეს არის ყველაზე სასტიკი და არაადამიანური მოპყრობა ხელისუფლების მხრიდან. ჩვენ აუცილებლად დავუბრუნდებით მედიაზე თავდასხმის თემას, გადაცემის ერთ-ერთი მთავარი საკითხია, თუმცა ამნისტიასთან დაკავშირებით ქართული ოცნების ძალის დემონსტრირებაზე როცა ვსაუბრობთ, ერთადერთი რაც დანამდვილებით ვიცით, რომ ქართულ ოცნებას შეუძლია, არის ამ ფორმით მიღება ამ პროექტის. რა ხდება, ანუ ყოველ შემთხვევაში ხმათა რაოდენობა მას აქვს. რა შეუძლია ხელს ოპოზიციამ რა უნდა გააკეთოს ხელის შესაშლელად იმისათვის, რომ სწორედ ეს ამ ჩანაწერით არ მიიღოს ქართულმა ოცნებამ ამნისტიის პროექტი? ოპოზიციამ გააკეთა ის, რაც შეეძლო, ხო? ანუ ის ოპოზიციის ის ნაწილი, რომელიც შევიდა პარლამენტში, მათ აიღეს საკუთარ თავზე პასუხისგებლობა, გააზრებული ჰქონდათ, რომ შეიძლება და ამ ნაბიჯს ბევრი კრიტიკა მოჰყოლოდა, დადეს თავიანთი კანონ პროექტი, რომელიც აბსოლუტურად სხვა პრინციპებზე აგებული, ანუ კონკრეტული მუხლებია მითითებული და მიუხედავად იმისა, რომ 323 მუხლი უფლებამოსილების გადამეტება გავრცელდება, დარწმუნებული ვარ იმ სამ ადამიანზე მეტზე, ვიდრე რომელსაც ხელისუფლება ამბობს, მაგრამ ეს გაცილებით უფრო ნაკლებზე გავრცელდება, ვიდრე ის, რაც ხელისუფლებამ შემოგთავაზა, იმიტომ რომ ხელისუფლებამ გახსნა და ყველა მუხლს ავრცელებს იმ პერიოდში მომხდარ მოვლენებზე, ხოლო ოპოზიციამ თქვა ორი კონკრეტული მუხლი, ანუ 225 და 323, ხო? ამიტომ ოპოზიციამ ამ ნაწილში აიღო პასუხისგებლობა, დაწერა ეს კანონ პროექტი, წარუდგინა პარლამენტს, მაგრამ ჩვენ ვხედავთ, რომ ოპოზიციის ეს კონსტრუქციული ნაბიჯი არ დაინახა ქართულმა ოცნებამ და ის ისევ ძალადობს. ეხლა მეტი რა უნდა ქნას, დებატები გაგრძელდება, ჩვენ აქედანაც ვიტყვით, რომ
opoziției proiecte, am izagebi sinamduleshi, amnistiasan dakavshirebit, magram albat qvelapers ukve iset chixshi var chesuli, albat qvelapers ise vajobes, ro ise girao gadaivkhadot da girao. Tkven ert-ert ershi tkvit, rom tavidan rom gadaivkhadat gameli es girao, es ikneb, uprozor datakhmeboda evrokavshiris girao, kargi ikneboda, akhla tu aris es shansi. Erti politikosis pozitsiam shemtkhovashi aris, ro kartuli otsnebis mier tsarmodgeneli amnistiis proiectis mirebas namdvilad jobia rom ai zgira orat sahel de vodă rați conat cu ami, isiknesc adăhtele de sartu dau nebut am magram șeuzile belia, cu am hare, bianu vins moața rehele, cu elam hare, am obstruit să am niste unde mi vihot, de sam tuharot, mi vihot, ძალიან მძიმე ფორმით მოწოდებულ ამნისტიის შესახებ. Თუ თქვენ გაქვთ ინფორმაცია, მზად არის თორე ევროკავშირი კვლავ გადაიხადოს ეს გირაო ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ ბევრი არაფერი ვიცით. სამწუხაროდ მე არ მაქვს ამასთან დაკავშირებით არავითარი ინფორმაცია. სამწუხაროდ საქართველოს პარლამენტმა გადაწყვიტა რომ დაისვენოს 12-მდე და საერთოდ ამაზე არაფერს არ გველაპარაკებიან, მაშინ როდესაც ხელმოწერის მიზანი იყო ნიკა მელიას დაუყოვნებლივ განთავისუფლება და დაჩქარებულ წარმოებაზეც კი ვერც წავიდა პარლამენტი, იმიტომ რომ რეგლამენტი არ ითვალისწინებს ცალკე კანონის შემთხვევაში დაჩქარებულ წარმოებას, კანონის მიღების შემთხვევაში პარლამენტმა კიდევ უფრო გაახანგრძლივა ეს პროცესი, დაისვენა, საერთოდ არაფერს არ იხილავს, ამიტომ ის კიდევ ერთხელ გვიდასტურებს საკუთარ თავხედობას და ზერელე ზედაპირულ დამოკიდებულებას შეთანხმებასთან დაკავშირებით. აი პირადად ნიკა მელიასთან თუ შეიძლება რაიმე კომუნიკაცია პარლამენტარებს ახლა ფორმალურად მანდატი აქვთ შეუძლია პარლამენტის თავმჯდომარემ ამის ნებართვა გასცეს. მე გავაგზავნე დღეს თხოვნა და მე ვფიქრობ რომ შევალ ნიკა მელიასთან და დაველაპარაკები მოვისმენ მის აზრს ამ საკითხებთან დაკავშირებით და რა ვიცი გაუზიარებ ჩემ აზრსაც რომ ყველაზე მეტად რა გაინტერესებს ახლა მისგან. Მე მაინტერესებს როგორ გრძნობს თავს პირველ რიგში როგორც ამ ქვეყნის მოქალაქე, ადამიანი, რომელმაც ბევრი დადო ამ ქვეყნის კეთილდღეობისთვის, ის ფიზიკურად როგორ გრძნობს თავს, ადამიანად როგორ გრძნობს თავს და მე სხვა საკითხები, რა თქმა უნდა, მათ შორის ის როგორ ხედავს თუნდაც ამ მომავალ განვითარებას ამ პროცესების. რა მოლოდინი გაქვთ კახა ყუჭავა დათანხმდება თუ არა ოპოზიციის ამ თხოვნას? უფრო სწორედ მისი ფორმალური ნებართვა ყოველ შემთხვევაში ამისთვის საჭიროა. ფორმალურად უარის თქმის საფუძველი მას არ აქვს და ამიტომ არ ამგონია უარი გვითხრას, ამიტომ რომ არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში უხერხული იქნება მისთვის, ანუ ადამიანი უკვე გამოშვებული უნდა ყავდეს საქართველოს პარლამენტს და სინამდვილეში ხა შეშვებითაც თუ არ უშვებს პარლამენტის წევრებს, რა პასუხი ექნება საზოგადოებასთან, თუმცა მათ ეს არ აწუხებთ. და ის რაც თქვენი პირადი პერსონალური აზრია ევროკავშირის გირაოსთან დაკავშირებით, თქვენ თუ ურჩევთ ნიკა მელიას, რომ აი ამნისტიის თემას არ მიაბას გირაოზე მისი თანხმობა? იცით, ჩვენ მე ვფიქრობ, რომ თუ მოახერხე შესვლა, ყველაფერზე ვისაუბრებთ და მე უკვე გამოვალდა ვილაპარაკება. და ძალიან მოკლედ მინდა გკითხოთ, რაც თქვენ ნაწილობრივ უკვე შეაფასეთ, პრინციპში ერთგვაროვანი მესიჯები მოვისმინეთ და განცხადებები ხელისუფლებისაგან, საპატრიარქოს წარმომადგენლებისაგან, იმ აგრესიული ჯგუფებისაგან, ვინც დახვდნენ მედიას და ივერი მელაშვილს ადგილზე, მათ შორის ჩვენ მოვისმინეთ რამდენიმე დღის წინ პატრიარქის ეპისტოლეშიც სიძულვილის ენით საუბრობს მედიაო. შეიძლება პირდაპირი კავშირი არ კონდეს გუშინდელ თავდასხმასა და ეპისტოლეში ჩანაწერს შორის, მაგრამ აი ამ ერთგვაროვან ხას როგორ შეაფასებთ, რა გზავნილებით მოდის? სამწუხაროდ ეპისტოლეებში სიძულვილის ენა უფრო ხშირად მომისმენია მე, ვიდრე მედიაში, მაგალითად სუროგაცით დაბადებულ ბავშვებთან დაკავშირებით, ქალებთან მიმართებაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ კავშირი რა თქმა უნდა არის, ანუ მე ვთქვი, როდესაც პარლამენტის წევრი გამოდის და ძალადობას, ჟურნალისტის ცემას რომ მიიჩნევს, რომ ეს ბუნებრივი ამბავია უკაცრავად, მაგრამ ბატონი ირაკლის ტექსტები ვისაც არ მოეწონება და მივა და თავში წამოარტყამს ხელს, მაშინ ჩვენ შეგვიძლია შევაფასოთ, რომ ეს ბუნებრივია. ეს ხომ არის ხელისუფლების მხრიდან მწვანე შუქის ანთება ძალადობასთან დაკავშირებით. აი ეს ხო პირველად არ ხდება. ამ ხელისუფლებამ მისი ყველაზე ექსკლუზიური ნიშანი რა არის მართველობის პერიოდში? ამ ხელისუფლებამ ოლობა დასვა ძალადობასა და გამოხატვის თავისუფლებას შორის. თქვენ ალბათ გახსოვთ, ხო, ის ცნობილი აქცია ბასიანთან დაკავშირებით, მოვიდა ჩვენთან, გახარია და თქვა, რომ აი იმათაც აქვთ გამოხატვის თავისუფლება, რომლებიც მოდიან და გვცემენ და თქვენს გაქვთ გამოხატვის თავისუფლება. არა, უკაცრავად, მოძალადების გამოხატვის თავისუფლება არავის არ გაუგონია, ვინც ცემს ის არის მოძალადე და სისხლის სამართლის დანაშაულს ჩასდის და ამას შორის როდესაც ტოლობას დასვამ, ესე იგი ახალისებ ძალადობას, ცემას და ჩვენ ვიმკით ყოველდღიურად ამ შედეგებს. ამიტომ ხელისუფლების მიერ
ახალისებული ძალადობის მსხვერპლია თითოეული მოქალაქე ამ ქვეყანაში, რომელსაც ქუჩაში ცემენ, ურტყამენ, ანაგინებენ. დიდი მადლობა, მადლობა თამარ კორძაიას, ის პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.